თითქმის 2 საათის განმავლობაში გიორგი ბაჩიაშვილის ადვოკატები ამბობდნენ დასკვნით სიტყვას და ეს იყო საკმაოდ მოცულობითი შეეხო თითქმის ყველა მტკიცებულებას, რომელიც თვეების განმავლობაში პირველი ინსტანციის სასამართლოში გამოიკულიეს. ბუნებრივია, მთავარი ინტერესის ობიექტი იყო ბიძინა ივანიშვილის ჩვენება, რომელიც მედიისთვის დაიხურა, ასევე ნატო ხაინდრავას და ქართულ ბანკის სხვა თანამშრომლების ჩვენებები, რომლებიც პრინციპში იმეორებდნენ იმას, რაც ბიძინა ივანიშვილმა ნატო ხაინდრავას უთხრა და შემდგომში თავად უკვე მათ სწორედ ხაინდრავასგან გაიგეს. ლევან მახარაშვილმა დღეს განმარტა, რომ მაშინ, როდესაც ადამიანს სისხლის სამართლის წესით რაღაცის მითვისებას ედავები, მაღალი სტანდარტით უნდა დგინდებოდეს, რომ ეს კონკრეტული რაღაც ეკუთვნოდა პიროვნებას. ამ შემთხვევაში ის გარემოება, რომ ბიტკოინები, რომელიც გიორგი ბაჩიაშვილის ბიზნესიდან იყო მოპოვებული, ეკუთვნოდა ბიძინა ივანიშვილს, ვერანაირად ვერ დასტურდება, როგორც ამას ადვოკატი დღეს მოსამართლეთა კოლეგიას უხსნიდა და ასევე ფულის გათეთრება. ეს არის კიდევ უფრო მკაცრი სასჯელით გათვალისწინებული მუხლი, რომელშიც ასევე გამტყუნებულია საქალაქო სასამართლოში გიორგი ბაჩიაშვილი და როდესაც საუბარია ფულის გათეთრებაზე, მაშინ ადვოკატის განმარტებით უნდა იყოს ამ ფულის გადამალვის მცდელობა მინიმუმ და გიორგი ბაჩიაშვილს არაფერი გადაუმალავს, ყველაფერი ამ წლების განმავლობაში მას ჰქონდა საკუთარ ანგარიშებზე, იყო ძალიან საჯარო ნებისმიერი ადამიანისთვის, და მით უმეტეს საგამოძიებო უწყებისთვის, თუ კი ისინი დაინტერესებოდნენ. აქვე ლევან მახარაშვილმა გაიხსენა ისიც, რომ ამ დრომდე გიორგი ბაჩიაშვილის გატაცების საქმე და საქართველოში ძალადობრივად დაბრუნების საქმე გამოძიებული არ არის არც გლდანის ციხეში, სავარაუდოდ სპეციალურად ეტაპირებული პატიმრის შეგზავნა და გიორგი ბაჩიაშვილზე თავდასხმა და ყველა ეს გარემოება ერთობლიობაში ადვოკატებს აფიქრებინებს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის მილიარდების ყოფილი მმართველი არის ახლა დასჯის ობიექტი და მისთვის რეალურად ფულის გამოძალვას ცდილობენ მართლმსაჯულების ხელით და არა სიმართლის დადგენას. პირველად გარდამტეხი კომპონენტი იმისთვის, რომ ქმედება და კვალიფიცირდეს მითვისებად, არის აუცილებლად ის, რომ ქონება უნდა ეკუთვნოდეს არა მითვისებელს, არამედ ნებისმიერ მეორე ან მესამეთვის. ჩვენ შემთხვევაში თუ კი ვისაუბრებთ ბაჩიაშვილის მიერ ჩადენილ მითვისებაზე, ძალიან მაღალი სტანდარტით უნდა ყოფილიყო დადგენილი ის, რომ რეალური მესაკუთრი, ასე ვთქვათ, ამ კომპანიის ბენეფიციარი და ასე შემდეგ იყო დაზარალებული და ბაჩიაშვილმა მისი ამით ნდობა ბოროტად გამოიყენა თუ სხვა რაღაცა ქმედებები განახორციელა და მის, ასე ვთქვათ, ამას ადასტურებს საბანკო სესხლის ხელშეკრულება, რაც უკვალიფიცირდება, ამას ადასტურებს აუდიო ჩანაწერი, რომლის ავთენტიკურობაც დადგენილია და ამის პარალელურად არსებობს ერთადერთი პირდაპირ მტკიცებულება, ეს არის დაზარალებულის ჩვენება, რომელიც უტყუარად სასამართლომ დაიზიარა და თქვა, რომ აიო დაზარალებული ხო ამბობს, რომ ეს ჩემი ინვესტიცია იყო, შესაბამისად ბაჩიაშვილმა მიითვისაო. ერთადერთი კომპეტენტური ორგანო ამ დავის გადასაწყოდად იქნებოდა სამეწარმეო, არ ვიცი მე, კოლეგია, სამოქალაქო სასამართლო. ყოველ შემთხვევაში ხდება საერთო სურათის შექმნისთვის უნდა აღინიშნოს, რომ მისი, ასე ვთქვათ, საქართველოში ეტაპირების ძალიან სადავო გარემოება დღემდე გამოძიებული არ არის, მიუხედავად იმისა, რომ დეტალურად მან თქვენც მოგიყვათ, როგორ ხდებოდა მისი მოტაცება და საქართველოში გადმოყვანა და ეს განცხადება შეტანილია წერილობ. გამოძიება არ დაწყებულა, ეს ერთი. შემდეგ, როგორც თავად ისაუბრა, ციხეში გახდა თავდასხმის მსხვერპლი და დღემდე, ასე ვთქვათ, მიუხედავად ყველა კრიტერიუმისა, არაერთხელ მიმართეთ განცხადები დაზარალებულად არ არის ცნობილი. სასამართლოში გავასაჩივრეთ, ჯერ პასუხი არ მიდიოდი. ანუ ყველაფერი ეს ერთობლიობაში აღებული ცხადია ბადებს ეჭვს იმის შესახებ, რომ რეალურად ეს ყველაფერი ემსახურება არა ამ საქმეზე რაღაც, ასე ვთქვათ, სამართლიანობის აღდგენას, არამედ როგორც თავად ბრალდებულმა გადასახდა მისგან თანხის გამოძალვას და ამის გამო მის დასჯას. დაცვის მხარის დასკვნითი სიტყვის დასრულების შემდეგ გამოცხადდა 15 წუთიანი შესვენება და პროცესი განახლა უკვე ბრალდების მხარის დასკვნითი სიტყვით. რამდენიმე წუთია უკვე სწორედ პროკურორი წარმოთქვამს დასკვნით სიტყვას და აჯამებს იმ მტკიცებულებებს, რომელიც ბრალდების მხარემ თვეების განმავლობაში მოიპოვა და ეგრეთ წოდებული ბიტკოინების საქმეს დაუხტო. ამის შემდეგ უკვე გიორგი ბაჩიაშვილი ისარგებლებს საბოლოო სიტყვით და არ არის გამორიცხული, რომ მოსამართლეთა კოლეგიამ საკუთარი გადაწყვეტილება დღესვე გამოაცხადოს, ანუ დღესვე გავიგოთ დარჩება თუ არა ძალაში პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელსაც გიორგი ბაჩიაშვილს 11 წლიანი პატიმრობა აქვს შეფარდებული.